ჩვენს დროში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების გარეშე სოფლის მეურნეობის წარმოება ნიშნავს იმას, რომ საკუთარი პროდუქციით გლობალურ ბაზარზე ვერ გაუწევს სხვას კონკურენციას, ვერც სხვას გაუწევ ვერც ადგილობრივ ბაზარზეც გაგიჭირდება სათანადო ადგილი დაიკავო და საერთაშორისო ბაზარზე ხო საერთოდ წარმოუდგენელი არის. თანამედროვე ტექნოლოგიები აგრარულ სექტორში ადრე თუ ფუნება იყო და ძირითადად ამის უფლებას თავს მხოლოდ მსხვილი ფერმერული მეურნეობები აძლევდნენ, დღეს ნებისმიერ მცირე და საშუალო მეურნესაც შეუძლია ასე ვთქვათ, ფეხი აუწყოს თანამედროვე მოთხოვნებს და ისეთი პროდუქტი მოიყვანოს ამ ტექნოლოგიების დახმარებით, რომელიც ფასითაც და ხარისხითაც წოლს არ დაუდებს მაღალ განვითარებული აგროსექტორის ქვეყნების მწარმოებლებს, როგორ უმარტივებს თანამედროვე ტექნიკა ფერმერებს საქმიანობას და როგორ შევარჩიოთ ის სწორად, ამაზე უკვე სოსო გურგენიშვილი აგროტექნოს პროდუქტის მენეჯერი საუბრებს. მოგესალმებით, სალსა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოკლედ, ეხლა საკმაოდ აქტიურ ფაზაში არის ხო შესული სოფლის მეურნეობის სამუშაოები და გაგრძელდება ეს აქტიური ფაზა გვიან შემოდგომამდე და დარწმუნებული ვარ, აი სოფლის მეურნეობის წარმოების ყველა ეტაპისთვის გაქვთ შესაბამისი ტექნიკა. როგორ რით უნდა დავიწყოთ? რა არის მთავარი ტექნიკის სწორად შერჩევის პროცესში? კი ბატონო, გასაგებია თქვენი კითხვა. დავიწყებ საუბარს იმით, რომ უკვე აქტიურ ფაზაში შევიდა სოფლის მეურნეობა, გაზაფხულდა, ბუნება იღვიძებს და რაც ყველაზე მთავარია სასოფლო-სამეურნეო კულტურებში, ეს არის მწვანე ოპერაციების დროულად და ზუსტად ჩატარება და წარმოება. სწორედ ამისთვის უკვე ჩვენი ფერმერები აქტიურ ფაზაში გადავიდნენ, რომ მოემზადონ ტექნიკურად, აღჭურვონ თავიანთი მეურნეობა ტექნიკის თვალსაზრისით სწორად და რაც ყველაზე მთავარია, შემდგომ ეს ყველანაირი პროცედურა იყოს დროში დაცული, რათა მცენარეს და დაუშვათ განაშენიანებას არ შეექმნას საფრთხე და მივიყვანოთ შემოდგომი სიმწიფის ფაზამდე. უშუალოდ ჩვენს კომპანიაზე რომ გითხრათ, ჩვენ დაახლოებით 12 წელია მოვაწევრთ საქართველოს ბაზარზე და რა თქმა უნდა, როგორც სოფლის მეურნეობა ვითარდებოდა და ასევე მექანიზაციაც ვითარდებოდა, ეს ორი პარალელურად ურთიერთერთქმის ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ერთის განვითარებას, რა თქმა უნდა, მეორის განვითარება მოყვება. ჩვენი კომპანიაც განვითარდა და დღეს უკვე მოვედით აქამდე, როდესაც ორი მიმართულების ტრაქტორის ბრენდი შემოყვავს აქტიურად საქართველოს ბაზარზე და ვაწვდით ჩვენ ფერმერებს. გარდა ამისა, რამდენიმე ერთეული ევროპული თუ თურქული ბრენდის მისაბმელი აგრეგატებით ვამარაგებთ ჩვენს ადგილობრივ ბაზარს. თანამედროვე ტექნოლოგიებზე რომ გადავიდეთ და უშუალოდ რა არის საჭირო ან რა უნდა გაითვალისწინოს ფერმერმა, როცა უკვე სოფლის მეურნეობაში შემოდის, ან უკვე არსებული სოფლის მეურნეობა აქვს და უნდა განავითაროს ის ტექნიკური თვალსაზრისით, აუცილებელია დასაწყისშივე, რასაც ხშირად უშვებენ ხოლმე შეცდომას, ფერმერები, როდესაც განაშენიანებას გაკეთებას იწყებენ, არ ითვალისწინებენ ტექნიკის საჭიროებას. ტექნიკის საჭიროება ეხლა ბევრს არ ვისაუბრებ და მოგეხსენებათ, ადამიანური რესურსი და მუშახელი იმდენად არის შემცირებული და ყოველწლიურად ეს კლებას განიცდის სამწუხაროდ საქართველოს ბაზარზე და არც სოფლის მეურნეობა ამაში გამონაკლისი, იმდენად შემცირდა, რომ უკვე ფაქტიურად ჭირს ამ განსაკუთრებით ამ მწვანე ოპერაციების სეზონზე მუშახელის დაქირავება და შემდგომ რაიმე პროცედურის ჩატარება. აქედან გამომდინარე საჭიროა, რომ ეს ყველაფერი ჩანაცვლეს მექანიზაციით და ეს მექანიზაცია ორ მთავარ ნიშნულობას ანიჭებს სოფლის მეურნეობაში. ორი მთავარი როლი აქვს. პირველი, რა თქმა უნდა, ამცირებს მუშახელს და ამით მცირდება დანახარჯები და კონკრეტულად ყოველი პროდუქტის მოყვანის დანახარჯები უმცირდება ფერმერს და მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის დრო. უფრო 10 ჯერ და რიგ შემთხვევაში 50 ჯერ ნაკლებ დროში შეგვიძლია შევასრულოთ კონკრეტული სამუშაო. მაგალითისთვის რომ ავიღოთ მწვანე ოპერაციის ან გამოთიბვა ან სარეველების მოცილება სხვადასხვა მცენარეებისთვის. ეს მის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ჩათვალეთ რომ ეს სარეველა მას სიცოცხლისთვის არსებულ მინერალებს აკლებს. ეს რა თქმა უნდა რაღაც მაქსიმალურად მინიმალურ დროში უნდა
მოცილდეს ასე ვთქვათ ბაღიდან და სწორედ ამიტომაცაა რომ რაიმე თანამედროვე ტექნიკის ჩარევა ძალიან საინტერესო კადრები გადის ამასობაში და ეხლა რასაც აქედან ვხედავ არის ვენახის გასხლის პროცესი ხო აი რასაც ხო საინტერესოა როდესაც საუბრობთ ადამიანური რესურსისა და შრომის დაზოგვაზე აი ხა ეს ტრაქტორი რომელიც ხლავს ხომ ვენახს ბაღს ხო ეს უკვე ხეხილის პროცედურები მიმდინარეობს და მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში ამას ხელით აკეთებდნენ ხოლმე შესაბამისი სასხლავი მაკრატლით ხო რამდენი ადამიანის შრომა იზოგება ამ დროს ხელით რთულია და აი მაგალითად უკვე ყველაზე აქტუალური და ისეთ გავრცელებულ მეურნეობაზე რომ ავიღოთ კონკრეტული მაგალითი ვენახი თუნდაც დაახლოებით 1 ჰექტრის ასე ვთქვათ გადაკრეჭვას როცა უკვე 10 მუშახელი ჭირდება რომელიც ერთ დღეში ამ საქმეს შეასრულებს ტექნიკის ჩარევით კონკრეტულად აი ვიდეოზე რაც არის ნაჩვენები ამ აგრეგატით უკვე შესაძლებელია 4-დან 5 ჰექტრამდე აწარმოოს ჩვენმა ფერმერმა. ნუ დანახარჯი არის საგრძნობლად 10-ჯერ დაბალი ვიდრე დაუშვათ მუშის დაქირავებას დასჭირდებოდა დანახარჯი დაბალია რაც წეგან აღნიშნე და დრო მაქსიმალურად შემცირებული. როცა შეგვიძლია რომ ეს კრეჭვა ამ რაღაც კონკრეტულ დროის ფაზას არ უნდა გადაცდეს შევასრულოთ ბევრჯერ ნაკლებ დროში და შესაბამისად ეს საზრდო რაც სცენარიში უნდა წასულიყო ტევანში უფრო მეტად მარტივად და მალე წავიყვანოთ. აი სოს ნახეთ გარდა იმისა რომ ხა საქართველოში წლების განმავლობაში ბოლო პერიოდში და ძალიან მახარებს ეს ტენდენცია შეიცვალა მაგრამ იყო ასეთი მიდგომები რომ რაღაცა ტრადიციული მიდგომები სოფლის მეურნეობაში ყოველთვის გამართლებულია ეხა სახნავ აპარატს როგორ სახნავი აპარატი როგორ ჩაანაცვლებს გუთანს, ბარს, თოხს და ასე შემდეგ. ეს მიდგომები ფაქტია რომ შეცვლილია. მაგრამ აი შესაძლებელია იყოს გარკვეული სირთულეები თვითონ ტექნიკის ათვისებასთან, მის სწორად გამოყენებასთან დაკავშირებით. აი კარგია მე ფერმერი ვარ, გავიგე რა უპირატესობები აქვს ამ თანამედროვე ტექნიკას, მაგრამ რამდენად სწრაფად შევძლებ ამ ტექნიკის ათვისებას, მისი ყველა ფუნქციის შესწავლას და მე უკვე ამას მის სწორად ექსპლუატაციას ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი კითხვაა და გავცემ რამდენიმე ეტაპად დავყოთ ეს კითხვა და ჩვენი მუშაობის რამდენიმე ეტაპს განვიხილავ რა. პირველი მესმის რა თქმა უკვე დაახლოებით საქართველოს სოფლის მეურნეობა ბევრ ევროპულ ქვეყნების სამწუხარო მეურნეობასთან ცოტა ქვემოთ არის და ეს ახალ თანამედროვე ტექნოლოგიებთან ჭირს შეგუება და ყველაზე მთავარი რაც არის განაშენიანების მორგება, იმიტომ რომ ძველი განაშენიანების ძირითადად არ იყო გათვლილი თანამედროვე ტექნიკაზე. ჩვენი საქმიანობა და უშუალოდ აგროტექნოს საქმიანობის ან დაყოფილი ესეთ რამდენიმე ეტაპად და პირველი მნიშვნელოვანი ეტაპი არის, როდესაც მომხმარებელი ინტერესდება რაიმე თანამედროვე ტექნოლოგიით ან შეძენას გადაწყვეტს, ჩვენ მას უსვავთ კითხვებს, ჩავდივართ მის მეურნეობაში, უშუალოდ ვეცნობით როგორ აქვს გაშენებული. ეს განაშენიანებაზე სამხედრო მნიშვნელობა ქონია, ანუ ყველა განაშენიანებაში თანამედროვე ტექნიკა ვერ იმუშავებს. რაღაც კონკრეტული ტექნიკა რომ შევისწიროთ, ჩამოვიტანოთ, იმ ტექნიკამ შეიძლება საერთოდ საქართველოს რაიმე ხეხილის ან დაუშვათ ვაზის განაშენებაზე არ იმუშაოს. ეს არის დამღუპელი, ასე ვთქვათ, ფერმერისთვის ზედმეტი დანახარჯია და ჩვენთვისაც პირველ რიგში სახელის ანუ შელახვა რა. აქედან გამომდინარე, ჩვენი პირველი ნაბიჯი არის რომ გავეცნოთ ფერმერს, მოვისმინოთ მისი საჭიროება, რა ჭირდება, შეიძლება სულაც ის კონკრეტულად რა ჭირდება ელემენტარული მექანიზმით დაამუშავოს და რაღაცა მაღალ ბიუჯეტური დაჭირდეს, ხო? ეს ისვის კარგია. მოვისმენთ, ურჩევთ და უშუალოდ როგორ უნდა გაშენდეს კონკრეტული სავარგული, ან რა არის საჭირო, რომ შემდგომ მუშახელი მაქსიმალურად ამოიღოს და სულ მექანიზაციით აკეთოს თავის პროცედურები. შემდგომ ვაკეთებთ ტექნიკის შეთავაზებას. ტექნიკის შეთავაზების შემდგომ უკვე გვაქვს ასეთი გამორჩეული, ასე ვთქვათ, მომსახურება საქართველოს ბაზარზე, ტექნიკის მიწოდება, ინსტალაცია და ყველაზე მთავარი რაც არის განაშენიანებაზე მორგება და სწავლება ჩვენს კომპანიაში არის სრულიად უფასო. ეს ტექნიკის ღირებულებას შედის თავიდანვე, ანუ არ ვტოვებთ ჩვენს მიერ გაყიდულ ტექნიკას რაღაც ყურადღებოთ, ჩვენი მთავარი დევიზია. რჩევები ექსპლუატაციის მოვლის შესახებ, იმიტომ რომ ეხლა ვიღაცა როგორც ხდება ხოლმე ხო ტექნიკის შემთხვევაში, აი იგივე მათ შორის ავტომობილების შემთხვევაში ყველა ერიდება რაღაცა ისეთი განსაკუთრებული ყიდვას, იმიტომ რომ შემდეგ უკვე სარემონტო სამუშაოების საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია ან ნაწილი ვერ იშოვოს საქართველოში,
ან ძალიან ძვირი ხირდეს ამ ნაწილის შეკეთება, ან შესაბამისი ხელოსანი. აი რა ხდება აგროტექნიკის შემთხვევაში? კი ბატონო, ჩვენ თითქმის ყველა აგრეგატერის ახალი ექსპლუატაციაში არ მყოფი. ყველა აგრეგატს მოყვება ქარხნული გარანტია, რამდენიმე წლიანი. ამ გარანტიის ფარგლებში რაღაც ასე ვთქვათ, დაზიანების აღმოფხვა არის სრულიად უფასო, თუმცა ნაწილებით შემდგომაც ვემსახურებით. მე მინდა ფერმერებს უთხრა, რომ ყველაზე მთავარი არის რა უნდა გაითვალისწინოთ რა. აუცილებლად ყურადღება მიაქციეს, რამდენ წლიანი კომპანია გაწვდით ტექნიკას და ვინ გემსახურებათ. რა თქმა უნდა, ეს გამოცდილებას ძენს იმას, რომ ყველანაირი ხარვეზი, რაც ტექნიკაში დროთა განმავლობაში აღმოჩნდა, ის დაიხოცოს და რაღაც პერიოდის მერე სრულყოფილი მივიდეს მომხმარებლამდე. რა თქმა უნდა, ნაწილების ძალიან დიდი მარაგები გვაქვს. გარდა ამისა, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენ მომწოდებლებთან ვიზიტების თვალსაზრისით, ჩვენს ხშირად ვეწოვებთ ქარხანაში, ვეცნობით სიახლეებს, უფრო რაიმე აქტიურად ტექნიკოსებიც აქტიურად არიან ჩართულები, როგორ შეიძლება რაიმე წუნი აღმოიფხვრას ან როგორ უნდა მოერგოს თავარი რაც არის, ხო? აქტიურად ჩამოყავს საქართველოშიც ვანახებთ ჩვენს მეურნეობის სპეციფიკებს, იმიტომ რომ განსხვავებულია და თვითონაც აქტიურად არიან ჩართულები რაიმე კონკრეტულად საქართველოს მეურნეობაზე მორგებული ტექნიკა შექმნან. მე უშუალოდ ჩემი როლი ამ კომპანიაში ეს არის, რომ ისეთი ტექნიკა მივაწოდო ჩვენს ფერმერებს, რომელიც არის პირველ რიგში ბიუჯეტური, რა თქმა უნდა, ხარისხიანი და თავიანთი საქმე შეასრულოს 90-100% სიზუსტით. ამიტომაც აქედანაც გამომდინარე, მთავარი არის, რომ უშუალოდ ჩვენმა ფერმერებმა იმუშაონ ისეთ და ასე ვთქვათ, მიმწოდებელთან ისეთ კომპანიას და რომელსაც აქვს გამოცდილება უკვე სოფლის მეურნეობის ბაზარზე. კონკრეტულ ბრენდებზეც მინდა აუცილებლად რომ გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ ვიცი რომ ამ თვალსაზრისითაც გამორჩეულები ხართ ბაზარზე და გაქვთ საკმაოდ წამყვან ტექნოლოგიების მწარმოებელ კომპანიებთან ესეთი ექსკლუზიური თანამშრომლობის პირობები. დიახ. დღეს ჩვენ უკვე აქტიურად თანამშრომლობთ ტრაქტორის მიმართულებით ორ ბრენდთან. ეს არის იტო ჩინური წარმოების ბრენდი. ჩინეთში ყველაზე პირველი ასე ვთქვათ მანქანათმშენებელი ქარხანაა ძრავების წარმოებაში, ასევე ტრაქტორების წარმოებაშიც. ოფიციალური 2 წლიან გარანტიას ვაყოლებთ გაყიდვის პროცესში. ექსკლუზიური წარმომადგენლები ვართ 95 ცხენის ზალის ჩათვლით ტრაქტორებისა. გარდა ამისა, გვაქვს ინდური წარმოების სოლისის ბრენდი და უკვე 1 წელია პირველები ვართ, რომელმაც საქართველოში ტრაქტორზე მომხმარებელს მისცა 3 წლიანი გარანტია ქარხნული აბსოლუტურად ყველა დეტალზე, ექსკლუზიური წარმოადგენლების ბრძანდებით, როგორც გითხარით, სოლისის ბრენდის, რაც შეეხება მისაბმელ აგრეგატებს, აქტიურად თანამშრომლობთ ესპანური წარმოების IDVD-ის ბრენდის სენსორულ და მაღალტექნოლოგიურ აგრეგატებზე, რაც წეგან ვიდეოში იყო გამოჩენილი, დაახლოებით 12000-მდე მოდიფიკაცია შეგვიძლია შევთავაზოთ საქართველოს ფერმერებს და ყველანაირი ტიპის განაშენიანებაზე აღნიშნული რომ კონკრეტული ტექნიკა თავისუფლად ერგება როგორც დაუშვათ ტრაქტორს, ასევე განაშენიანებას, როგორც ელექტრონული თვალსაზრისით, ასევე ტექნიკური თვალსაზრისით. გარდა ამისა, შემასხურებელს რაც შეეხება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ შემასხურებელი თვით შეგვაქვს პესტიციდები ან წამლები განაშენიანებაში ბაღებში, იყოს სიზუსტით და მოქცეს ის დაუშვათ ხარისხი. ამ მიმართულებით თანამშრომლობთ ასევე ესპანური წარმოების მანეზ ლოზანოს ფირმის შემასხურებელ აგრეგატებთან, თუმცა საშუალო სეგმენტშიც აქტიურად თურქული წარმოების, როგორც მისაბმელი ნიადაგის დასამუშავებელი აგრეგატები შემოგვაქვს, ასევე შემასხურებელი აგრეგატების. დღეს უკვე აქტიურ თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენს კომპანიაში წელიწადის სეზონური სამუშაოების ნებისმიერი აგრეგატს თავისუფლად იპოვის ფერმერი, თუ რაიმე ისეთი დამატებით ინდივიდუალური მექანიზმია საჭირო, მაგალითად აქტიურად მზადვარ დავეხმაროთ და ვიყოთ მორგებული ფერმერი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სოსო წარმატებებს გისურვებთ, აი რომ გისმენთ ახლა ამ ეტაპზე ჩვენს დროში სოფლის მეურნეობის წარმოება, რა ვიცი, საინტერესოთან ერთად რაღაცნაირად სახალისოც არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო იზოგება, ძალიან დიდი შრომა იზოგება და გაცილებით უფრო მარტივია იმ შედეგის მიღწევა, რაც ადრე ტრადიციული, არ ვიცი, საშუალებებით საკმაოდ წარმოუდგენელიც კი იყო, არათუ რთულად შესაძლებელი. სოსო გურგენიშვილი აგროტექნოს პროდუქტის მენეჯერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.